მაშინ პირობა დავდე თუ საქართველოს ნაკრები გამარჯვებდა მონა არჩილ თალაკვაძის რომელიმე ლექს თარგმნიდი არაბულად. პირველ რიგში ბოდი სუხტი ჩემს ქართველ და არაბ ლექტორებს. ბექა ყორშიამ პირობა ისტორიული გამარჯვებიდან რამდენიმე საათში შეასრულა და ოცნების ვიცე-სპიკერის ლექსი არაბულად თარგმნა. მთავარი არხის წამყვანი გადამწყვეტ მატჩამდე რამდენიმე წუთით ადრე ყოველას დაპირდა რომ თუ საქართველოს ნაკრები პორტუგალიას მოუგებდა, არჩილ თალაკვაძის ლექს არაბულად თარგმნიდა. لقد حان الوقت للزواج. برقوق الأخضر ولد طفلا نحن كنا السعداء في الربيع أريد أنثى مطحمة وجميلة حفيدة النبلاء تمار أخاذها الريح للنزحة الذي تحب اتجاه واحد فقط هذه العزلة هي ابنة النبلاء მადლობთ, მე ორი დღე გამოვიძინებ, რომ ამ სტრესისგან გავთავისუფლდე. საქართველოს ნაკრების გამარჯობა ყოველას უნდოდა, თუმცა ეს ისეთი მიუწვდომელი ჩანდა, რომ გულშემატკივრები ყველაზე წარმოუდგენელ პირობებს დებდნენ და არც ფიქრობდნენ, რომ მისი შესრულება მოუწევდათ. რთული პირობა აქვს შესასრულებელი ოპოზიციური პარტიის ლიდერს. ანადოლიძეს ლევან მურუსიძესთან ჩახუტება მოუწევს. დოლიძემ ამის პირობა საჯაროდ სოციალურ ქსელში დადო, თუმცა დღეს მისი შესრულება ვერ შეძლო. ლევან მურუსიძე მას სამსახურში არ დახვდა. ისე მინდოდა ეს გამარჯობა, რომ ფიქრობდი რომ აი ყველაზე მეტად რაც გამიჭirdება იქნებ ეგ დაუპირდე ღმერთს რომ შესრულდეს და რო გამარჯვა გუნდმა ესე იგი არა ამასთან დაკავშირებით თქვი რომ ჩავეხუტები ლევან მურუსიძეს თქო პირობას ხალხს ვაძლევ რა თქმა უნდა პირობა მიცემულია და როგორც ჩვენთან თქვენ თავანი უნდა ჩაბარდეს თავისუფლების მეტროს წინ ლეკური იცეკვა დღეს ახალი წევრმა ნოდარ ჩაჩანიძემ საჯარო დადებული პირობის შესრულება მოუწია ტელეკომპანია ფორმულა სპორტულ ჟურნალისტებს. მერაბ ყუფარაძემ პირობა საჯაროდ საკუთარ სოციალურ ქსელში იმ დროს დადო, როცა საქართველოს ეროვნული ნაკრები მოედანზე გამოვიდა. ჟურნალისტი ყველას დაპირდა, რომ პორტუგალიასთან ეროვნული ნაკრების გამარჯვების შემთხვევაში თმას საქართველოს დროშის ფერებში შეიღებავდა. პირობა შევასრულეთ მას შევიღებე შეიძლება ითქვას და არასდროს არ მიქნია არის არ მქონია ამის რაღაც არ მიფიქრია ამაზე და გადავწყვიტე რომ პორტუგალიასთან თამაში ეს ყოფილიყო კიდე გარდა იმისა რომ რაღაც საოცარი мотиваცია და რაღაც საოცარი მუხტი იყო კიდე ჩემ თავში დამემატებინა რაღაც რომ თუ გავედით გავაკეთებ ამას რაც არასდროს არ მიქნია და რატო არა რა გავაკეთე შევასრულე და პირველ რიგში მინდა რომ მადლობა გადავხადო ბიჭებს ამ საოცრებისთვის რაც შემოგთავაზეს. სტატუს გაიკეთებს ტევე პირველის წამყვანი ვიკა ბუკია. ამის პირობა ჟურნალისტმა საჯაროდ დადო. მე ვთქვი რომ უნდა გავიკეთო ტატუ თუ საქართველოს ნაკრები მოიგებს და უნდა შევასრულო ეს პირობა უახლოეს დღეებში. ვეცდები რომ ესპანეთთან შეხვედრამდე შევასრულო ჩემი პირობა, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის რომ დღეს ყველანი ვართ ისეთი ბედნიერები, ისეთი გახარებულები, რომ არ ვიცი, რაღაც თავი დილით რომ გავიღვიძე, კიდე არ მჯეროდა რომ ეს მოხდა. სიტყვა სიტყვაა ბაღდაჩი სტეფანემ ღაბრიშვილთან ერთად იმღერებს მთავარი არხის ჟურნალისტი. ირაკლი ბაღდაძემ პირობა მომღრლისგან მიიღო, რომელმაც საჯაროდ დაწერა, რომ თუ საქართველოს ნაკრები გამარჯვებდა, ნებისმიერ სურვილს შეასრულებდა. სოციალურ ქსელში კი ბაღდათელებმა მათ რაიონში კონცერტის გამართვა მოითხოვეს. სტეფანემ პირობა საჯაროდ დადო, რომ ბაღდაჩი ჩავა და ირაკლი ბაღდაძესთან ერთად იმღერებს. ჩვენმა ჟურნალისტმა დაწერა ერთი ირაკლი ბახტაძემ ერთი კომენტარი რომ თუ მოიგებთო დუეტი ჩავწეროთ ერთად და ბაღდაჩი ხوار შედგება მაგ დუეტის პრემიერა. ხო, აი ბაღდაჩი ჩამოვიდეს და ერთად ვიმღეროთ. ცოტა ხანში დამეწყება აქტიური სამუშაოები. უნდა ვიმღეროთ სტეფანესთან ერთად ბაღდაჩი, ეს იყო სტეფანეს პირობა. იმ შემთხვევაში თუ საქართველოს ნაკრები გამარჯვებდა, შეასრულებდა ნებისმიერ მთხოვნას და ნუ მოუხვდი ამ სიაში. 50 ლარის დახარჯვა მოუწევს დათო ლიკრიკაძე ჟურნალისტმა, რომელიც საკუთარ სიზუნწეზე თავად ხუმრობს ხოლმე. ამის პირობა გუშინდელ მატჩამდე ცოტა ხნით ადრე დადო. დათო ლიკრიკაძე ირწმუნება, რომ პირობა შეასრულებს და 50 ლარს დახარჯავს. გაცილებით ადვილ დასაჯერებელი შეიქნა პორტუგალიას რომ მოუგებდა საქართველოს, ვიდრემე 50 ლარს დავხარჯავდი. ასე რომ იძულებული ვარ, ჩემო მეგობრებო, ახაც დაგანახებ, გამზადებული მაქვს 50 ლარი, გამზადებული მაქვს და დღეს წავიყვან ხინკალზე.
ცოტა მეტის თუ მოვიდა დაამატონ თვითონ ახლა მე მხოლოდ 50 ნოტა ვხარჯო. ქართველი გულშემატკივრების საჯარო დადებულმა პირობებმა ყველა სოციალური ქსელი მოიცვა. ქომაგები დღეს დილიდან თბილისის ქუჩებში წვერდა თმა შეღებილები დადიან. გამოჩნდა ფოტო აბაზანის ხალათებში გადაღებული ბიჭებისაც. ისტორიულმა გამარჯვებამ ყველას უდიდესი სიხარული მოუტანა და ყველა დაარწმუნა, რომ თუ საქართველოს ნაკრები ესპანეთსაც მოუგებს, კიდევ ბევრ პირობას დადებენ და აასრულებენ კიდეც. სიტყვა ძმაო. თავარი პირობა კი მატჩის გმირებმა დადეს. გულშემატკივრებმა დღეს ხუჩა კვარაცხელიას და გიორგი ჩაკვეტაძეს შეახსენეს, რომ ჯგუფიდან გასვლის შემდეგ თმა აქვთ შესაღები. მორიგ ისტორიულ შეხვედრამდე კი რამდენიმე დღე რჩება. საზოგადოების ყველა სფეროს წარმომადგენლები და გულშემატკივრები მზად არიან საქართველოს ეროვნული ნაკრების მოსაგებად ახალი, უფრო რთულად შესასრულებელი პირობები დადონ.